საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დიდი ოდენობით ყალბი ფულის გასაღების პაქტზე სამი პირი დააკავა. გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულებმა საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებსა და ფიზიკურ პირებზე გაასაღეს ყალბი 16.700 ამერიკული დოლარი. ჩატარებული გამოძიების შედეგად ამოღებულია ყალბი ამერიკული დოლარის კუპიურები. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით ა და გ ქვე პუნქტებით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 7-დან 10 წლამდე.